სამოქალაქო საზოგადოებისა და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა ქუთაისში ნადია სავჩეკოს მხარდამჭერი აქცია გამართეს. უკრაინელი მფრინავი ქალი წელიწადზე მეტია სასჯელს რუსეთის ციხეში იხდის. ექვსი დღის წინ კი მან მშრალი შიმშირობა გამოაცხადა. ნადია სავჩეკოს მხარდამჭერი აქცია გუშინ თბილისში გაიმართა. დღეს კი მოხალისეები საქართველოს ყველა რეგიონში შეიკრიბნენ და რუსეთის პრეზიდენტის ქმედება დაგმეს. ფიქრობ, რომ ნადია სავჩენკოს სასამართლო პროცესი ეს არის გაუგონარი გმირობის და ამავდროულად გაუგონარი უსამართლობის პროცესი. დღეს მსოფლიოს მთელი ცივილიზებული ნაწილი შესაბამისად ეხმაურება აი ამ პროცესს. მსოფლიოს ბევრ ქალაქში იმართება მისი მხარდამჭერი აქცია. ბუნებრივია ქუთაისი ვერ დარჩებოდა ამ მოვლენების მიღმა. ჩვენ თვლით, რომ ნადია სავჩენკო არის პუტინის პირადი პატიმარი და ის აუცილებლად უნდა იქნეს განთავისუფლებული, რადგან ეს არის ყველა მხრივ მისი უფლებების შეზღუდვა, ის იცავდა საკუთარ სამშობლოს და ვფიქრობთ, რომ პუტინმა და არა მარტო პუტინმა რუსეთმა სრულიად უნდა აღიაროს, რომ ის არის პიროვნება, რომელმაც მოახდინა ყველაფერი იმისათვის, გააკეთა იმისათვის, რომ სამშობლო დაეცვა.